სამი პასუხისმგებლობის გაუქმება პირველჯერზე საკანონმდებლო ინიციატივები ხელ შეუწყობს ოჯახში ძალადობის და ქალთა მიმართ ძალადობის მსხვერპლების კიდევ უფრო მეტად დაცვას. კერძოდ, საკანონმდებლო ინიციატივების შედეგად გაუქმდება შემაკავებელი და დამცავი ორდერების დარღვევის შემთხვევაში დღეს არსებული ადმინისტრაციული პასუხისმგებლობა და პირდაპირ დაწესდება სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა. ასევე გაცილებით უფრო მკაცრად დაისჯებიან ის ადამიანები, რომლებიც ოჯახურ დანაშაულს განმეორებით ჩაიდენენ, ანუ არაერთგზის ჩადენის შემთხვევაში. ბოლო წლების განმავლობაში გაიზარდა ოჯახში ძალადობის გამოვლენის მაჩვენებელი და სახალხო დამცველის რეკომენდაციით მნიშვნელოვანი იყო, რომ დანერგილიყო რისკების შეფასების მექანიზმი, ასევე გადახედილიყო არსებული კანონმდებლობა, რაც გათვალისწინებული იქნა და უახლოეს პერიოდში ჩვენ ველოდებით, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროში დაინერგება ყველა ის მექანიზმი, რაც უზრუნველყოფს მსხვერპლთა ეფექტიან დაცვას.